გამარჯობა, ვა, პატარა კაცი, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმები, გაგვეცანი? დავით თათიშვილი. შეგიძლია გაბიშვა ხელი. რაღაცა ღელაა. რა უნდა აკეთო, უნდა იმღერო იცეკვო თუ რა უნდა გაკეთო? მე შემიძლია გამოვითვალო ნებისმიერი რიცხვის კვადრატი ზეპირად. ოი, რას? ანუ ნებისმიერი რიცხვი შემიძლია გავუმრავლო თავის თავზე, მაგრამ დღეს შემოვიფარგლები 53 მშრა რიცხვებით. მე მაქვს ჩემი გამოსათვლელი ფორმულა, რომელიც არავინ არ იცის, თვით ჩემ მათემატიკის მასწავლებელმაც კი. ბევრჯერ უთქვიათ, რომ გამემჟღავნებინა ეს ფორმულა, მაგრამ მე საიდუმლოდ ვინახავ მას. როგორ რა ნიშნებზე სწავლობ? ყველაფერში ათები. მე მეცადინეობისთვის ძალიან ცოტა დრო მჭირდება. ვუნდერკინდიაო ამბობენ? აინშტაინს მეძახიან. აინშტაინს გეძახიან? რა ესე იგი ჩვენ გვყავს აინშტაინი ნიჭიერში და მოდი ვნახო, დაგვიმტკიცე ის რომ მართლა აინშტაინი ხარ. აბა მიდი. სცენაზე. გამარჯობათ. აუ რა ხმაზე ხარ? ხმა კარგი ქონია. შენ ციფრებს ნახე როგორ ითვლის. რა ქვია? დავით თათოშვილი. და რას აკეთებ დავით? მე შემიძლია გავამრავლო ნებისმიერი რიცხვი თავის თავზე. მე შევამოწმებ ამ ბიჭს. ა გადავამოწმო? ხო. ხო, თვითონმა დამისვათ თვითონ რიცხვი. 43. მიდი, 43? 40. სწორი პასუხია. სწორი პასუხია 1800 შემახედე ერთი. 49. ვაიმე ვაიმე და სწორი. ვა, რა მაგარია. რა რა პრიკოლია, აბა მიდი კიდე. აუ კიდე. კაი, შემდეგ რა შეიძლება? სამ ნიშნა შეიძლება? ორ ნიშნა გავიგეთ. სამ ნიშნა შეგიძლიათ? დიახ. 127. 127. 27. გავამრავლოთ. და სწორი პასუხია. მიდი დავით, მიდი, მიდი, მიდი. და სწორი პასუხია. და სწორი პასუხია მომწონს. 16000 შენ გენაცვალე. 129. აა, ყოჩაღ. ვინა ხარ შენ, კაცო, ვინა ხარ გამაგებულად? კიდე? ოთხ ნიშნა შეიძლება? ჯერ არა. ჯერ არა. ჯერ არა. დათო, საოცარი ნიჭია, როდესაც შეგიძლია ესეთი რაღაცეების გამრავლება, ეს ცხოვრებაში ძალიან გამოგადგება. მაგრამ რაც შეეხება პროექტს, ნუ აქ არის მეორე ტურის ფაქტორი, რითი შეიძლება დაკავდე. მართლა ძალიან დასაფასებელია, როდესაც ესე კარგად იცი მათემატიკა. მაგრამ ეს არ არის ის ნომერი, რომელიც შეიძლება ტელევიზიით იხილო. ყურებადი, მე მგონი ნაკლებად არის. გეგა? სოფო მართალი გითხრა, მიხედე მათემატიკას ამ შოუებს შეეში, უფრო გამოგადგება. ამიტომ მე გეუბნები არას. სამწუხაროდ მეც უნდა ვთქვა არა. მეც ვიტყვი არას. თქვენ გაქვთ სამი არა და სამწუხაროდ ვერ გადახვედით შემდეგ ტურში. სამი არა, ვერ გადავიდა. მეორე ტურში, თუმცა აუცილებლად გადავა შემდეგ კლასში, მერე კიდევ შემდეგ კლასში, მერე დაამთავრებს სკოლას და იქნება უფრო მაგარი მათემატიკოსი. ჩვენ გამაწვივიდა ნამდვილად სწორი პასუხები იყო გაოცებული. მე ეს აღარ მინდა თიკა და დავიტოვებ პირდაპირ აინშტაინას. ჩვენთან დარჩები შენ. მათემატიკური ნიჭის ხალხს ძალიან ვაფასებ. დათო ალბათ სახლში გააგრძელებს მეცადინეობას.